ეს არის ენერგიის ამოსაღები მანქანა რომ ამატეს თუნა ამოიღოს ენერგია ისე რომ ეს ენერგი დაუზიანებლად გადაიტანონ სხვა ადგილას მაგრამ მე აქ იმიტომ ვზივარ რომ ეს მანქანა არ მოვიდეს მოქმედებაში და ამ ეგრეთ წოდებულ ციყვების ტერიტორიას არ მიადგეს მანამ არ გაირკვევა ამისი იურიდიული და ათაშარკვე მხარე მე ამ მანქანით ამოღებული ბევრი ენერგიისთვის მიდევნებია თვალყურე და არცერთ არ გაუხარია ეგ ერთი მეორე თამათ განახეს ნებართვა სადა წერია რომ აქვს ენერგიების ამოღების უფლება მერიიდან გაცემული ისე რომ არ დააზიანონ ეს მანქანა რო შევიდეს ამისთვის შეგიძლიათ გადაიღოთ ვერ შევა ისე თუ არ ამოძირკავენ გზად ენერგიებს მაგრამ ამაზე კიდე იცით რა არის დიდათ არსებითი არა აქვს მნიშვნელობა ეს საწავა ეს ენერგია ეს ადგილი ჩემი ვარაუდით უნდა დარჩეს პლანეტ რატო წავიდნენ ამ ეკითხე ანუ რამ გამოიღო შედეგი ვიფიქროთ სავარაუდოდ რაღაცა ვერ გაარკვიეს, არ ვიცი ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ მანქანაზე ჯდომის მერე მითხრეს რომ მანქანა გაბრუნდება და წავა. იმიტომ რომ რაღაცა პოლიცია მოვიდა და არეგეს გამწონების წარმომადგენელი არ მოვიდა, და აჟიოტაჟი. აი მე მოვიდეს რომელიმე ბოტანიკოსი და მითხრას რომ ესე ახლა ამოღებული ენერგი გაიხარებს. აი უბრალოდ ვინმე არ მინდა ბოტანიკოსი მოვიდეს მე ბაღზე, ვისაც ეზოში გადავდგა ივლისში, აი ესე დაყრელი ენერგები. ეს არ არის თეორიული შანსი რომ ამათ გაიხარონ. მთელ ამ ტერიტორიას საერთოდ პუსტის ფერდობს რაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით აქვს ლანდშაფტო სარეკრეაციო ზონის სტატუსი რაც არის დაცულობის ყველაზე მაღალი სტატუსია დაცული ტერიტორიის და აქ შენებლობა საერთოდ პრაქტიკულად აგრძელებს ნებისმიერი შენაგებობის ჩადგმა თუმცა 2011 წელს თბილისის მერიამ სრულიად გაუგებარი და უცნობი მიზეზები გაასწორა რომ კონკრეტულად ეს ადგილი რომელსაც სიყვებს ეძახიან დამსვენებლები გამოიყო ცალკე ნაკვეთად მას მიეცა სარეკრეაციო ზონა 3 სტატუსი რომელიც უფრო დაბალია ვიდრე გარშემო ტერიტორიის ლანდშაფტო სარეკრეაციო ზონის სტატუსი და რამდენიმე დღეში აი ამ გადაწყვეტილებიდან 3 დღეში გაიტანეს აუქციონზე თან იმ პირობით რომ აქ მყიდველს უნდა აეშენებინა რესტორანი აუცილებლად 2 სართულიანი და აუცილებლად საბანკეტო დარბაზი. სულაც ახუძვენ ეჩვსაც შენს რომ კონკრეტული კომპანიის ინტერესების შესაბამისად მოხდა ამ ტერიტორიის თალკი გამოყოფა, მისი სტატუსის დაქვეითება და აუქციონზე გატარა და მართლაც ერთი კომპანია იყო მხოლოდ აუქციონზე პრეტენდენტი. შოპოს პოტიუმი რომელიც ეკუთვნოდა M ჯგუფს და M ჯგუფი მოგხსენებათ დეპუტატ არჩილ გეგენავას ერთ-ერთი ბიზნესია ყოფილი დეპუტატის. ენერგები არ გაიხარებს. ქუჩა მოდი რა დაგეტია. ეს ადმი გაქვთ ეს ენერგები? მაგრამ შუა დარგოთ იქ. ამის